ტუალეტის ქაღალდით შეკერე კაბაო და ხალხო, ყველაფრით შევკერავ, არ ვიცი, თქვენ უბრალოდ თქვით, რითი გინდათ, რომ შევკერო ნივთები და მე ყველაფრისთვის მზად ვარ მენტალურად, მორალურად, ფიზიკურად, მოკლედ, დავიწყოთ. მანეკენს სახელი ისევ არ აქვს და შეგიძლიათ რამე მომაფიქრებინოთ კიდევ მელოდები შემოსავაზებებს. ამ კაბის შესაკერად დაგჭირდებათ ორი ნივთი, უხეში ტუალეტის ქაღალდი და სკოჩი. პირველ რიგში უნდა ავიღოთ სკოჩი, დავამაგროთ მანეკენს. უნდა იცოდეთ, რომ ამ კაბის ინსპირაცია იქნება ანქსუნამუნი მუმიადან და რაღაცა ეგვიპტური მოტივებით მინდა ახლად გაცოცხლებული მუმიას კაბა შევკერო. არ ვიცი რამდენად გამოვა, აი მართლა წარმოდგენა არ მაქვს გაფეილდება თუ არა, მაგრამ ცდა ბედის მონახევრია. მთელი ეს ექსტრავაგანზა დაიფარება სკოჩით. უნდა ავდგეთ და დავიწყოთ ტუალეტის ქაღალდის ზედ დაწეპება. ჩვეულებრივი ტუალეტის ქაღალდი რო ყოფილიყო, ალბათ ძალიან მარტივად გაიხეოდა, მაგრამ ეს ყველაფერს უძლებს. 10 კაბას ეყოფა დარწმუნებული ვარ. მაგრამ იდეის დონეზე ხო ხვდებით რას ვცდილობ? ბოლოს აი ესე არა თანაბრად გახლეთ. დარწმუნებული ვარ, ამას კი არავინ არ გააკეთებს და ტყუილად ხსნი, მაგრამ კაბის ერთ-ერთი შემანერგენელი ნაწილი მინდა იყოს საყელო. მე მგონი ძალიან აიქონიკა უკვე. მოდით ახლა ჩავიცვამ და გაჩვენებთ საბოლოო შედეგს. ფილმებში რომ ამბობენ, რომ ჩვენ ძალიან საშიში წყევლა გავაღვიძეთ და მიმოვალ წყევლა. მითხარით შემდეგში რისგან გინდათ, რომ შევკერო კაბა, შარვალი, არ ვიცი რა გინდათ, რა მასალით რო რაღაცა გავაკეთოთ. მე გემშვიდობებით და აუცილებლად გამოიწერეთ ეს არხი. შემდეგ ნივთამდე.